ეს ჩვენ გავმართეთ აქცია პერფორმანსი, რომლის უმთავრესი დანიშნულება არის, რომ სამწუხარება გამოვთქვათ ტრაგიკულად დაღუპული ახალგაზრდის 15 წლის ლუკა სირაძის გარდაცვალების გამო, მიუსაბძროთ მათ ოჯახს და აგრეთვე გამოთქვათ პროტესტი ამ ძალადობრივი სისტემის წინააღმდეგ, რომელიც დღეს არის დამყარებული ჩვენ ქვეყანაში, რომელიც არის პოლიციური რეჟიმი, პოლიციური სისტემა, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში მოსდევს, აზიანებს ჩვენ ქვეყანას და შევცვალოთ და გავაჯანსაღოთ ერთხელა სამუდამოდ აღიმაღლოს მოსახლეობამ ხმა ამ ყველაფრის წინააღმდეგ, უნდა გამოვიდეს უფრო მეტი ადამიანი, უნდა გავაპროტესტოთ ეს არა მარტო რუსთავში, არა მარტო თბილისში, არამედ მთელ საქართველოში და ჩვენ ყველამ ერთად, აგრეთვე ამ სისტემაში დასაქმებულმა ჯანსაღმა ადამიანებმა, ჯანსაღმა პოლიციელებმა, პროკურორებმა და ასე შემდეგ, ერთად დგომით შევცვალოთ ეს სისტემა. მდგომარე აქცია პირველ რიგში თანადგომას უცხადებს დაღუპულის ოჯახს, უდიდესი ტრაგედია დატრიალდა ჩვენ ქვეყანაში და ვცდილობთ, რომ აქციებით გვერდით დაუდგეთ ოჯახს, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ოჯახის მარტო დატოვება ამ შემთხვევაში ძალიან რთულია და ამ ტრაგედიის გადატანა კიდევ უფრო მძიმე იქნება მათთვის. ამიტომ ჩვენ აქ შეკრებილი ადამიანი ვცდილობთ, რომ გვერდში დაუდგეთ მათ. გარდა ამისა, გარდა თანადგომისა, აუცილებლად აქ შეკრებილი ადამიანები ვამხილთ სისტემას, იმიტომ რომ სისტემა ძალადობს მოქალაქეებზე, სისტემამ წაგვართო დემონსტრუა, სისტემამ ხელი დააფარა სარალიძის მკვლელს, სისტემის ორმა თანამშრომელმა რუსთავში გაიტაცა დავით მუმლაძე და მიგვარა იგი კრიმინალებს და კრიმინალებმა კი მოკლეს სასტიკად, იგი აღარ ვაპირებთ გაჩვენებას.